მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ ფრეიზი მათე. დღეს შემოგთავაზებთ GTA 5-ს ჩვენ მეგობრებთან ერთად, Golets Play-სთან და Stone-თან ერთად. მიესალმეთ მეგობრებო. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა, ბიჭო. Ну, ნახოთ როგორი რგოლები გამოგვივა. იმედია, სახალისო გამოვა და შეაფასეთ მეგობრებო და ალაიქეთ აუცილებლად თუ მოგეწონებათ და კიდე გამოვა შემდეგი და შემდეგი სერიები და რავი, დავიწყოთ თქვენ მეგობრებო. Ну, რავი, ძალიან მაგარია სტანტები. ანუ ბიჭო, როი წოდეთ игроки ვარ ახლა თქვენ. არ გაგიტყდეთ. არა, ვინაულეთ ეს? ეს მე ვიყავი. Stone-ი გავიჭერი პირველ ადგილას. როზი გავიდა. წავდი, წავდი. აუ, ვაუ, აუ, რა მაგრამ ეს რა? დაასასწოლა თუ ის ინა ის რა არის? ბოლოზე დარჩები ხო ის. აუ, არა. საფრთხეები არ მიუ. პირველ ადგილას უნდა გავიდეთ. ვერ მიმოჩილებ მოკლედ. მოსახოვებში არის ხმარ ოთ ეგ რაღაც ბუსტისავით როა. თორე აი ეს. ხო, თორე გადავყირავდები შეგრევა წერტი და. მეგობრებო, გამოგყოლეთ. ა, გავედი მე წინა ვარ. პირველზე ყოფილა. შენიერია, ძალიან კაი მეგობრებო. ხო, მე მესამეს ვარ. ომარი მისწრებს. წავედით. ჩვენ ხა სპეციალურად გაგებინე მათე რა მაინც. ხო, რა ჩაწყობილი არ და რა. ვიდეოს გამო. მე უნდაbot. ვიდეო არ გამოვიდეს ვიდეო. შენიერია მეგობრებო, ეს უნდა მოიგოთ. აუცილებლად, აუცილებლად და ალაიქით მეგობრებო და კიდე გამოვა შემდეგი ვიდეოებიც რა თქმა უნდა ამ ბიჭებთან ერთად და თუ არ გაქვთ გამოწერილი მათი არქი რა თქმა უნდა მე ეჭება რომ არ გქონდეთ და რავი გამოიწერეთ აუცილებლად ლინკები იქნება ამ წერაში. აუ რა შეუხვიე. ვერ მეცოდოთ. ჭიცი რატო თან აი თუ არ აილეცე ხო აქ ამანქანებს ხო ახლა ერთ ეგვე სიჩქარია. ხო ვერ გავასწრებ ტიპს რა ანუ ერთ ეგვე იმით რომ მიდიხარ ხო ახლა. ხო რა თქმა უნდა. აი თავიდან უნდა გაიჭრათ ის და ფსიო. შეცდომებზე უნდა გააშვათ რა თქმა უნდა. აუ ვიღაც შემოვიდა. სხვათა შორის ძალიან ლამაზია. ძალიან ლამაზია. კი მეც მომეწონა. თქო სპექტრუმის ფერებია შეხედე აი გუჯაფში ძალიან ლამაზი. კი. არ უნდა დაგვეწნიონ აქ მეგობრებო წავედით, წავედით უნდა მოიგოთ ეს. აა გამოჩდა მათე. სიო. აუ აუ კიდე ხა მოვილეცე. გამოჩდა? არაილეცო მათე თორე გაგასწრებს ომარი. სიო ის ლამაზია. ძალიან მაგარია. აუ რა მაგარია. აუ როხთ. პირველ თამაშს ვთამაშობ. ნახეთ მეგობრებო, ნახეთ უბრალოდ. პირველად არა, მაგრამ ანუ იშვიათად თამაშობ ხოლმე აქ. ცოტა თავდამხვევია. აუ ძალიან ძალიან ლამაზია. კი, კი, შენით რომ შედიხარ. ე, ანზორი გავიდა პირველ ადგილზე. წინა ვიდეოში თქვი, რომ ანუ ანზორი მაწერია მეთქი, პრობლემა არ იყოს მეთქი და მაინც მიწერენ რატო გაწერი ანზორი, რატო, მე რა მოხდა მეგობრებო, მეწეროს. არა, პრობლემა მაგარია. დანიშნულობა აქვს, ხომ, თავარია მათ თამაშობს თქვენი საყვარელი იუთუბერი და ძალიან მაგარი. Stone-ით რამდენ წრიანი ჩართემ? აა, აბა სიმართლე რო გითხრა, მე მგონი არ ვიცი, ანუ ერთიანიო. ერთი? არა, ერთიანი ვითომ, არა. აი, არ ვიცი, ვერ მომნიშნე. იო, სიო, მათეს დავეწერე. არა, არა, სიო, ვერ დამეწევი შანსი. გრძელი თუა ხო? რა გამოიხედე მათე და ნახავ, რა გამოიხედე. ხო, გამოიხედე. აუ, თავიდან ვიცი, რა ამ მანქანას კი არ ვიცოდი. ეგრევე წამოვედი და წავედით მეგობრებო, არ ნახავ. არა, მეთქი თოვნეთ ბლოკია მეთქი. მოვიდა მეგობრებო. აქ ვანად. ო! აუ, რა სწარი რომ არის. ვიდი. ვაიმე, ვაუ, ვაუ. აუ აუ არა არა მოცურდი. აუ მათე ო მოცურდი. მათე good night bro. აუ არა და უნდა დავეციო. მათესაც გავასწავით მეგობრებო. არა და არდა შეგიძლო ისე პირველ ადგილზე ყოფილიყავი ძალიან მაგარი. გაგასწრებთ. გაგასწრებთ. მათე ის ხო იცი შენ ანუ ჰაერში როცა ხარ როგორ დარეგულირო მანქანის ცხვირი და shift და control bro. shift და control. ვამოღავებ ნენ. ნახე ვერ მივაც. უუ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 უ
ნახოთ უნდა როგორ რეგულა იქნება. ვითამაშოთ მეგობრებო და რავი როგორ მოგეწონებათ კომენტარებში დაწერეთ და რავი აუცილებლად აუცილებლად დააკომენტარეთ მეგობრებო და ნახეთ როგორი რბოლა გამოგვივიდა და აი ჩვენი go let's play. აი ჩვენი გამარჯვება. გალამაზი მანქანაო. ნუ ჩავთოთ მეგობრებო მეორე რბოლას და ნახოთ როგორი გამოვა ჩვენი. მოდი ამჯერად ხვარუკა ჩავთოთ. Ну, მეგობრებო, ჩავრთეთ მეორე რეისი და ნახოთ ეს როგორი გამოვა და რავი, წინაზე მოიგო Go Let's Play და ნახოთ აქ ვინ მოიგებს და აუგუსტი როგორ მოკეთე. ეგრეთია. ახტომ როგორ არის ახტომა? ვითია. ახტომ არის 1, 1. 1. ბაზარიანო. ოპა. ოპა. აი, საინტერესო, ეს ხო საინტერესოა. არა. და ის როგორ არის, ბიჭო? აა. არის ვითია იგი. ვითია. Space უნდა დააჭირო, Space. გაიგზავნა რა საიქიოში. Space. What the fuck? Oh, it's LGBT's. Oh, parashpida. Oh, wala. Ah, LGBT parashpida ra, me. Ak rashvet. Au, zan sudros avigis parashpidi. Ah, shegizlia nebismia dros. Ki, ki, shegiliat. Gashalot, gamoshalot. Pirlze vin ari khla, es vin ga. Nikneba, tmasrt, vin ikneba. Tsavit Gregorbo, es autsileblat unda moigot. Autsileblat. ამათი მოსაგებია. ომარა უნდა გავასწრო. ომარა უნდა გავასწრო, ხო? წავედი. ერთხელ ვაიც გავიდე მეორეზე ან პირველზე, ხო შეიძლება. მორჩა მე მიგედაიგე. აი ხა მომასრია, შეხედე. შენიერია, შენიერია. ეს მიდი ცოტაც და გაგასწრებ. მეგობრებო, ჩათვალეთ რომ ეს რეისი მოგებულია, აუცილებლად. აი მე წინაღამ წავაგე. ეს მეორეზე გავედი. აო, ნახე, ბოლოზე, ბრაზ, ფარჩი. რა კაია, ჩვენი თავარია გვერდზე არ შემოვხვიო, თორე დამერხევა. რავი მეგობრებო, მე მგონი ძალიან მაგარია GTA მათეს არხზე, ცოტა ინოვაციურია მე მგონი და თან ახალი, ხო. და რავი წეს თუნდა მოგეწონათ, იმიტომ რომ წინა ვიდეო მართლაც მოგეწონათ კომენტარებში, უყურეთ მე და მოეწონათ და არც თუ ისე მეორე დისლაიქი ქონია შესაძლოა ჩავთვალე რომ კიდე იყო საჭირო რომ გადამეღო ახალი რბოლას რომ თქვათ და ნენილა უფრო დაიხვეწები. აუცილებლად. ხო, და დავი, кай იქნება თუ სარეკლამო ბანერსაც დააკლიკავთ, მიჭებოდა. დავეხმარებით მათეს არხის გავითარებაში. აუცილებლად. ოპაც. აუ, რაც უნდა დავეშვი, წესით პარაშუტი უნდა გავმეყენა, მაგრამ არა უშავს. აუ, აზორ. აზორ კი არ და მათე. აზორ ფატო ვიზა. Goodbye. აუ, მასრო. პირველზე შეუფრინდი, რასაც ქვია. აი, ამარ როგორ გასრო? პარაშუტი უნდა გაგეხსნა. აბა დროებით როგორც ამარა თქვა რო ჩაფალ დარეკეთ. კაი რა. კაი, სონეთ დავრეკავთ ზმა, გამოიხედე უკან. ოპა დამერხა. ოპა დაგეწევით ახლა დაგეწევით. დამერხა, ხო? დავრეკავთ. აუ, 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 ნელა, ნელა, ნელა. თქულად გახსენი პარაშუტი. რამარა უშავს. ოპა, წმიდი გთხოვ. აუ, მეორეზე გავედი. მარა, ვინაილეცა, ვინაილეცა? ომარი, ომარი. ვაი ბე. არ და შეიძლება რომ პირველზე ყოფილიყო. უბრალოდ პირველზე იყო, მაგრამ ნუ არასას დავეც. მე მეوارეს. აა, აუ, არა, ტომა იცი რა გასწავით. სო, პირველზე ვარ ჯერჯერობით, მაგრამ ანუ წაგების სუნი მაინც ცემს რა, უმარებოს ის და. კი, კი, კი. კაი ინტუიცია ქონია ძმაო. აი, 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 ეხლა აი, ბოლო, ბოლო. ოპ. სიო. მიდი, მიდი, ხო. სულ წავიგე. მოკლედ პირველზე გავიდა ომარა, მე მგონი, არა, ჯერ არა. ჯერ არა. ჯერ არა. აუ, ვერ ეწევი, თუ რაიმე შეცდომა მინდა რომ დაუშვოთ და ეგ არის. არა, მასე შეცდომა ჩვენ არ დაუშვებთ. ალეცი რა. ოკეი. ალეცი, ალეცი. აქ სასიკვდილო რბოლა მიდის. მოწმეთი ალეცით მიდით რა. არა. მიდით, მიდით, მიდით. ოპაც, ეს, ეს, ეს. აუ, რა მაგარია. ხო არ დაბეწიო, ხო. აუ, ვერ ეწევი, თო. ასწორებს პირველობა. არა, მაიც დამეწია. გეჭიდავებით ერთმანეთს. შენიერია, ეჭიდავეთ და მე ამასობაში აგასწრებ. აუ, ეხლა ის გადაიქერა, გადაიქერა. და მათე რო გავიდეს პირველზე, ეხლა ნახე შე. აუ, აუ, ეს მათე ეს უკვე გადაგე. აუ, ნახე რა. აუ, რა კაია, წავედით მეგობრებო. აუ, იმედა. წავედით მეგობრებო, შენიერია. აუ, გამოიწვალე. მე ორი ძმა იყო მეგობრებო, ჩემი გმაში რომ ერთმანეთი აილეცოთ და შემდეგ მე გავიდოდი პირველად დილას. ვანგა ხარ, ვანგა ბრო. შენიერია, შენიერია. ომარ ჯერ კიდევ არ ჩანს ბიჭო. დაბუნდე ტრასაზე ხო. და ფინიშია უკვე? არ ვიცი, მგონი კი. თუ არა.
ნახე აბა შენ მე რა ვიცი. კი, წესით ფინიშია, კი, მალე არის ფინიში, მშვენიერია, მეგობრებო, მოგეკვლია. ფინიში არის სულ მალე, მეგობრებო და მათე გავიდა პირველზე და რა ვიცი, წაგების იო. შეიძლება მომარ. შევედი. აზე ხარჩი მეგო გადა. ძალიან მაგარი იყო, რა кай იყო მეგობრებო. რა სიტყვი. იცა, ორივე ჯერ პირველზე გახვედი ხო მართლა? არა, არა, პირველზე გავიდა ომარი, პირველ ხელში. ხო. და მოუჭდა ის. ნახოთ DNF-ს. ამჯერად მათე გავიდა პირველზე. მე მეც დავასრულე და გავედი მეორეს. რა ვიცი, ცუდი არ არის. მესამეზე? ო გადამაგდო ის. აა, кайია, შენიერია. ნუ რა ვიცი მეგობრებო, кай რბოლები გამოვიდა, როგორც ხედავთ. შეაფასეთ რა თქმა უნდა და კომენტარეთ თუ როგორ მოგეწონათ და რა ვიცი, თქვენ რა სიტყვით ბიჭებო? რავი მე მომეწონა მაგალითად და რავი მოყურებელი რა სიტყვის გააჩნი. კი, მიუხედავად იმისა რომ ჯეტიას არც თუ ისე დიდი მოყვარული ვარ და არც თუ ისე ხშირად ვთამაშობ, მაგრამ ნუ მეთან ერთად კარგი იყო. იმედია მოგეწონებათ მეგობრებო და რა ვიცი, დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ მათესარხი, ნამდვილად კარგი ადამიანია და მოკლედ შეხვდებით ალბათ სხვა ვიდეოებში. ნახვამდის. მადლობა მეგობრებო. დიდი მადლობა მათეს რომ ესე მოგვიწერეთ. მადლობა თქვენ და მადლობა კიდე ჩემგანაც რა თქმა უნდა. დიდი მადლობა მას.